სარკმელთან იჯდა ლამაზი ლედი. ღილს აკერებდა ვიღაცის ფრაგზე. ვინ არის ნეტა ვის ბედნიერი, ვისაც სამოსი არ გია ტანზე. ეროტიზმს მაშინ გამოვეკეცი, როცა არავინ იცავდა წესებს, მარტო იმ ლედის დაველოდები, როგორც ეგევსი ელოდა თესებს. რუბენსი ისევ თავის ცოლს ხატავს, სიშიშვლე მხოლოდ ფურმინს უხდება. სილამაზესაც დანახვა უნდა, საბოლოოდ ხომ ისიც ხუნდება. მე დავინახე, მისკენ მივილტვი, მერე ფრეგატი ჩაუშვი ზღვაში, მაგრამ სად იყო და სად არიყო, კრეისერები მომრავდნენ წყალში. ჩემი აფექტი დამღუპავს, ვიცი, რადგანაც სხვისთვის ის მენანება, ლედი, სარკმელი, უღილო ფრაკი, ღამით სიზმარშიც კი მელანდება. ირეალური სამყაროს შვილი, დგავარ განზე და გულს ვაიმედე. თუ კი ოდეს მე რევანში შევძელ, იცოდეს ყველამ, რომ გავიმეტებ იმ პაკლონიკებს, იმ ფუტლიარებს ღვინის ყანწები, რომ ადგათ რქება. კაცი ლამაზი არ გამიგია, კაცი კაცური რამდენიც ქნებათ. ცალმხრივმა გრძნობამ, ხელფასზე ჯდომამ, კანი ამაძრო ზურგზე ცხრაპირი, ბოლოს ის ლედიც სადღაც გამიქრა. მეც უბრძოლველად დავთმე ნაპირი. ჩემ ბავშვობაზე შეყვარებული, კვლავ დგას ეზოში მთრთოლავი ვერხვი. ის არის მნათე ჩემი რწმენისა და სიყვარულის, რაც ადრე ვერთქვი. ლარნაკში ყვავისია ჟუჟუნა, სამფეროვანი ტოტი მცენარის. პოეზიაში ვარ ბედნიერი, ჩემი მისტიკაც სწორედ ეს არის. სარკმელთან იჯდა ლამაზი ლედი.